ქართული დასის ლიდერმა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ხელშეკრულებასთან დაკავშირებით კომენტარი გააკეთა. ჯონდი ბაღათურიას განცხადებით ხელისუფლება ცდილობს მოსახლეობა წინასაარჩევნოდ შეცდომაში შეიყვანოს. აღნიშნული ხელშეკრულებით ნაციონალური მოძრაობა მოსახლეობას სთავაზობს უმუშევრობის, განახევრებას, საყოველთაო დაზღვევას, სოფლის მეურნეობის გაურმაგებასა და 1000 ლარიან ვაუჩერს. სააკაშვილი ხვდება, რომ არის სულიად გაკოტრებული და მის მიმართ ნდობა ხალხს აღარ აქვს. ეხლა დაიწყო მიმბაძველობა, ეს აჩვენებს ხოთაშორის მის არასრულფასოვნების კომპლექსს, იმისთვის, რომ ხალხი დაარწმუნოს, ახლა თვითონ ხელშეკრულებას თუ გააფორმებს, თვითონ ხალხი უფრო დაუჭირებს. სინამდვილეში ეს არის სააკაშვილის მიერ ხელმოწერილი ხელშეკრულება პენსიონერებთან, რომელიც მან 2008 წელს პენსიონერებთან გააფორმა, სადაც ისპირდებოდა, რომ 2009 წელს $100 გაზრდიდა პენსიას და ეს პენსია 3 წელი გავიდა და არ გაზრდილა დღემდე.